საღამოში თუ შემო მეგობრებო დღეს მინდა გესაუბროთ და საჯაროდ გავშალოთ ტარო ასე თემაზე უახლოეს პერიოდს როგორ ხედავს ტარო უბრალოდ ორაკული გაიშლება თქვენთვის პატრიკ ვალენსას ორაკული გაიშლება თქვენთვის უახლოეს პერიოდს ესე იგი სამ თვეზე მოდით უახლოესი სამი თვე აი ესე სამ თვეზე გავშალოთ. ეს იქნება საჯარო გაშლა და მეც ვიქნები თქვენთან ერთად. ნახოთ ერთი. რა გაგვეხარდება, რა გვეწყინება, რითი ვიქნებით კმაყოფილი, რითი ვიქნებით უკმაყოფილო, ვისგან ვიქნებით უკმაყოფილო, ან ვისით ვიქნებით ბედნიერი. ნახოთ უახლოესი სამი თვე და ჩვენ მეც ვიქნები თქვენთან ერთად. დავწუთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს უახლოესი სამი თვის ამბები თუ როგორ ხედავს ორაკული უახლოეს სამ თვეს ჩვენთან მიმართებაში. ჩვენთვის იშლება აი ეს ტარო. ტარო არა, ორაკული. დავიწყოთ. დავიწყოთ, როგორ ხედავს ზოგადად უახლოეს აი ამ სამ თვეს, როგორ ხედავს, ნახოთ. 1 2 3 უახლოესი სამი თვე. 1 2 სამი. ეს უახლოესი სამი თვე იქნება გადაფასების, მოვლენების გადაფასების. აგრეთვე საკუთარი საქციელის განკითხვის, საკუთარი თავის განკითხვის. რომ საკუთარ თავს ეტყვით, რომ მე უფრო უკეთესი შემიძლია ვიყო და რაც მე გავაკეთე, ეს არ მომწონს. ეს არ არის ჩემი, რაც მე ეს გავაკეთე, რაც მე ნაბიჯები გადავდგი, ეს არ არის, ეს არ ვარ მე. ეს რაღაცამ გამაკეთებინა, ეს ვიღაცამ გამაკეთებინა და როცა ვიღაცა გვაკეთებინებს რაღაცას, ხო? ესე იგი ჩვენ ამ მიმართულებით ვართ სუსტები. და ამ მიმართულებით უნდა გავძლიერდეთ. აი აქ ჩანს მონანიე ადამიანი. მონანიე ნახევარი, სხეულის ნახევარი არის ცხოველი. ნახევარი კი ინანიებს ადამიანი, გესმით? რაღაც ესეთი სიტუაცია. რაც შეეხება მეორე არკანს. თქვენ ხართ მისტიური აგრეთვე. თქვენში არის აი ის მაკროსამყარო, რომელზედაც ჩვენ ვლოცულობთ. ყოველდღე რომ ვეუნებით, ღმერთო მადლობთ ამ ყველაფრისთვის, ღმერთო მადლობთ ახალი დღისთვის, ღმერთო მადლობთ, რომ ზრუნავ ჩვენზე. მაგრამ ჩვენში არის მიკროსამყარო, ზუსტად ანალოგიური ამ მაკროსამყაროსი. თქვენ ხართ მისტიკური ადამიანი, მისტიკური ადამიანი. რა უნარები აქვს ღმერთს, რომ მან შექმნა სამყარო? ის უნარები არის ჩვენშიც. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ფიქრით, ჩვენი აზრებით შევცვალოთ სიტუაციები. დედამიწის მეორე ნახევარში ჩვენ შეგვიძლია ვიმოქმედოთ კონკრეტულ პიროვნებაზე, ან კონკრეტულ ადამიანზე. ჩვენ შეგვიძლია ჩვენს ლოცვას, ჩვენ სიტყვას, ჩვენ განწყობას შეუძლია თების გადადგმა, ხალხო, ადამიანის ენერგოინფორმაციული ველი იმდენად ძლიერია, რომ ძალაერთობაში, აი ბევრმა ადამიანმა რომ ილოცოს, ხო? ერთი და იგივე დროს 9 საათზე, 12 საათზე, 3 საათზე, 6 საათზე და ისევ 9 საათზე საღამოს, ხო? რომ ვილოცოთ ჩვენ, რომ იყოს მშვიდობა, რომ ადამიანებში იყოს სიყვარული. გამეფებული ეს მოხდება. იმდენად ძლიერი იქნება ეს ენერგეტიკა. ჩვენი სიტყვა, ჩვენი გაფიქრება. აქ ჩანს მისტიური ადამიანი, რომლის ხელშიც არის თავისი ბედიც და არა მარტო თავისი ბედიც, სხვისი ბედიც. მას შეუძლია რომ შეცვალოს სხვისი ცხოვრება, თავისი ცხოვრება, თავისი ჯანმრთელობა გააუმჯობესოს. ეს ადამიანი არის კურნალიც. მას აქვს უნარი, ესე
ხელებით, ექსტრასენსორული, ტელეპატიური უნარები. Შეიძლება ახლა თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი ამ ინფორმაციაში. უახლოვესი სამი თვე იქნება ჩაგეტილობა. ჩაგეტილობა, რაღაცა პროცესი მოხდება და თქვენ იმოქმედებთ როგორც რაც არის თქვენზე დამოკიდებული, აი ეს ლოცვები, აი ეს მისტიური თქვენი უნარები და კიდევ აი ეს ჩაგეტილობა, რომ ამის იქით უკვე ვერ გააკეთებთ ვერაფერს, თუმცა გინდათ რომ გააკეთოთ. მოდით ახლა სათითაოდ მივყვეთ. მისტიური ქალბატონი. ნახოთ, როგორ ხედავთ. მისტიური ქალბატონი. აქ საუბარი არის პირად ურთიერთობაზე, კონკრეტულ პიროვნებასთან. თქვენი ურთიერთობა ჩანს კონკრეტულ პიროვნებასთან. უახლოვეს სამ თვეში ჩანს თქვენი ურთიერთობა. თქვენსა და მას შორის, თქვენსა და მას შორის არის მესამე პიროვნების ჩართულობა. და ეს ურთიერთობა არის, ნუ აი სასწაული დამოკიდებულება, გრძნობებით, სექსუალურად, სასწაული მიჩვევა. უერთმანეთო თქვენ ვერ ძლებთ, განსაკუთრებით რომელიღაცა მხარე. თითქოს ლომკა გეწყებათ შემდეგ. ეს არის ძალიან ისეთი დამოკიდებულება, იცით რა არის, დემონური. სამყაროს არ უყვარს გადაჭარბებული არაფერი, არც სიყვარული. დამოკიდებული არ უნდა გახდეთ არაფერზე, გესმით? დამონება არ უნდა მოხდეს, დამონება სიყვარულზე, სექსზე, პარტნიორზე. და უშოთ მოისურვა გასვლა ამ პიროვნებამ, თავი უნდა მოიკლათ? ხო არა. არა. უნდა გააგრძელოთ გზა. უნდა გააგრძელოთ გზა და გამოშთება სხვა. აი აქ ჩანს ესეთი დამოკიდებულება, თითქოს აი რაღაცა ძალა ურევია, რომელიც ძალიან ძალიან მოქმედებს თქვენზე. ეს ალბათ სისუსტეა თქვენში. აი ეს მიმართულება. სიყვარულის სფერო. მოდით ერთი შევეკითხოთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ ჩანხართ თქვენ. სადამდე მიგიყვანთ აი ეს დამოკიდებულება? გაორებული ხართ თქვენ. აქ ხდება თქვენი პიროვნების გაორება. ერთი გეუბნებათ, რომ საკმარისია. უკვე დრო არის, რომ გახვიდე ამ თამაშიდან. მაგრამ მეორე გეუბნებათ, რომ იყავი რა. იყავი, რა გიშავდება. რას აშავებ ამითი? არაფერს, გესმით? და თქვენც ხართ და ხართ. და უფრო სიღრმეებში შედიხართ და უფრო თითქოს ჭაობში იძირებით. შემდეგ ვნახოთ აბა რა გაგრძელება ექნება. მოკლედ ეს გრძნობები ღებულობს ძალიან, ძალიან ღრმავდება, ძალიან როიტყვენ მოიცავს მთელ თქვენს გონებას, მთელ თქვენს არს, ტვინს, ემოციებს, ყველაფერს. რაც შეხება აი აქ მონანიე ქალბატონი რომ ჩანს, აბა ვნახოთ ერთი. მონანიე ქალბატონი, კი ბატონო, ამოვიდა კიდევ მეორე ლოცველი ადამიანი. აქ ჩანს სამი ადამიანი. ნახეთ, კაცი რომელიც ლოცულობს, მაგრამ ეს შეიძლება იყოს ქალზედაც. ესე იგი, აქ ჩანს სამი ადამიანი. ერთი, რომელიც გიყურებთ, როგორ ლოცულობთ. მეორე კი იცინის თქვენზე, იმიტომ რომ ისე ვერ იქცევით, რომ შეეფერებოდეს თქვენს ღვთისმოსაობას, გესმით? და ამიტომ მას ეს უკვირს და თან იცინის გულში. ამიტომ ნურავის ნუ გააცინებთ, ჭეშმარიტად თქვენ ხართ, ღვთისმოყვარე, ღვთისმოშიში, ჭეშმარიტად ასეთი ხართ. და დღეს თუ თქვენ ჩაძირული ხართ აი ამ სიყვარულის მორევში, ეს არის მხოლოდ დროებითი. თქვენ უბრალოდ იმყოფებით აი ამ დემონის ზეგავლენის ქვეშ. და ეს ბევრს ემართება, ბევრ ახალგაზრდას. ძალიან ბევრს. ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენი, ეს არის ერთგვარი განსაცდელი თქვენი, უფრო გამოცდა. თქვენ ამ გამოცდას, როგორც წესი, ახალგაზრდები ვერ აბარებენ ამ გამოცდას, აბარებენ ორიანზე.
მაგრამ სამაგეროთ შესანიშნავი გაკვეთილია, სამყაროს მიერი გაკვეთილი, თქვენ ამ გაკვეთილით დაფიქრდებით, თუ რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო. მოდით შევეკითხოთ, ერთი თქვენი პარტნიორი რა არის, რა პიროვნება? რა პიროვნება თქვენი პარტნიორი? ღირს მასზე აი ამდენი ფიქრი? აბა ვნახოთ, თქვენი პარტნიორი რა პიროვნება? ღირს კი მასზე ამდენი ფიქრი, გადაგებული ფიქრი? თქვენი პარტნიორი არის ძალიან ისეთი არხეინა ვიღაცა, რომლისთვისაც ეს ურთიერთობა და არც სხვა ურთიერთობა არაფერ პრობლემას არ წარმოადგენს მისთვის. რამდენადაც ეს სამყაროდან ძალიან შორს არის, ღვთის მოშიშობიდან ძალიან შორს არის, მას არც ღმერთი სწამს და არც საერთოდ როგორც ასეთი ცნება, ცოდვა და დანაშაული მისთვის არ არსებობს. ის ცხოვრობს დღევანდელი დღით, რასაც ცხოვრებას თავაზობს როგორც საჭმელი, როგორც საჭმელია ესე, რასაც მაცივარს რო გამოხსნის და რო დახვდება ადამიანს საჭმელი, ხო? აი, რაც შეხვდება, იმას ჭამს. ასე ამ პიროვნებისთვის მისი ცხოვრება. რასაც ყოველდღიურად რაც შეხვდება, აი ამ ცხოვრების გზაზე, იმას ხელს მოკიდებს, კარგად გამოიყენებს და არავითარი სინანული, აბსოლუტურად არავითარი სინანული. თქვენგან განსხვავებით, რა თქმა უნდა, თქვენ უფრო სხვა, მენტალურად განვითარებული ადამიანი ხართ და ამაზე ღირს დაფიქრება. მენტალურად განვითარებულ ადამიანებს ეგზავნებათ აი ასეთი გაკვეთილები. სამყარო გაკვირდებათ თქვენ. აბა, ნუ ეს ადამიანი კი არის მენტალურად განვითარებული, მაგრამ მოდი ახლა მე ამას გავგზავნი ასეთ განსაცდელზე. ნახოთ ერთი, აბა, როგორ გაუძლებს. გაკვირდებათ თქვენი მფარველი ძალები, სამყარო გაკვირდებათ და ამ დროს ხდება ისო, რომ ვერ უძლებთ და აღმოჩნდებით ხოლმე აი ასეთ მდგომარეობაში. ასეთ მდგომარეობაში შუაში დემონი ზეიმობს, ხო? და რაც შეეხება ახლა მესამე არკანი, აი ეს შებოჭილობა რო ჩანს უახლოეს სამ თვეში, ეს რა არის? შებოჭილობა აქ ჩანს, რომ სამყარო, რომელიც თქვენ მოგივლენთ აი ამ ასე ვთქვათ, განსაცდელს თუ სამყაროს მიერ გაკვეთილს, რომელიც თქვენ ვერ ჩააბარეთ და ასე ვთქვათ, შეაფერხეთ თქვენი მენტალური განვითარება, თუმცა ყველაფერზე მერე დაფიქრდებით. სამყარო გაშორებთ თქვენ ამ პიროვნებას და თქვენ შორის დგება და გაცილებთ ერთმანეთისგან, გესმით? მაგრამ ეს იქნება თქვენთვის ძალიან ძალიან რთული, ძალიან ძიმე. გაჩვენოთ, ნუ რა გინდა ახლა, ძიმე ის არის, რა ქვია, არკანი, შეხედეთ. სამყარო ცელით, აი ასეთნაირად ცელავს ორი ადამიანის ურთიერთობას, მოკლედ აჩერებს და თქვენ ამის მერე აბა როგორ ჩანხართ, ნახოთ. ერთი შეიძლება ვიღაცისთვის ახლა ეს ძალიან არასასურველი ინფორმაცია იყოს, მაგრამ თქვენ უკვე ეხლავე გრძნობთ, რომ ამ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს. უბრალოდ თავით ხართ გადაშვებული აი ამ სიყვარულის მორევში. აი ზუსტად ეს არის, თავით ხართ გადაშვებული სიყვარულის მორევში და ძალიან კარგად უწყით, რომ ეს არის დამოკიდებულება ერთგვარი. აბა ვნახოთ, ერთი თქვენი განთავისუფლება აი ამ ურთიერთობიდან. რა თქმა უნდა, სხვა პასუხს არ ცდილობდი. თქვენი განთავისუფლება, თქვენი მფარველი ანგელოზი ზრუნავს ამ ყველაფერზე. თქვენი მფარველი ანგელოზი, რომელიც არ ვიცი ფრთებს იწვავს პირდაპირ იმისათვის, რომ თქვენგან გათავისუფლოთ და თქვენ განთავისუფლდებით კიდევაც. აი ესეთი პასუხია. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი პასუხია თქვენი სულიერი გადარჩენისთვის. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება. აი ეს ადამიანი სად არის? აი ეს ადამიანი, რომლისთვისაც არაფერს არ წარმოადგენს ეს ურთიერთობა, თქვენთვის ძალიანაც წარმოადგენს. ეს ადამიანი ისედაც დაბალ ფენაზე იმყოფება, მენტალურად განვითარების დაბალ ფენაზე და თქვენ კი არა. თქვენი სულიერი განვითარების დონე უფრო მაღალია ვიდრე ამისი. თქვენი მფარველი ანგელოზი თქვენზე ზრუნავს და გაშორებთ ამ ადამიანს. ეს ადამიანი არის დამოკიდებული რაღაცაზე, შეიძლება სასმელზე, შეიძლება მოსაწევზე,
მოკლედ მძიმე სიტუაცია. მძიმე სიტუაცია. კი ბატონო, დატკბით, ბოლომდე შესვით ეს ფიალა. საბოლოოდ მაინც მიხვდებით, რომ ის თქვენი არ არის. თუმცა თქვენ ახლა ვეგრძნობთ ამას. თქვენი გადარჩენა გარდაუვალია. აქ ჩანხართ თქვენ როგორც მონანიე ადამიანი. და აგრეთვე აი სამყაროც რო ზრუნავს თქვენზე, თქვენს გადარჩენაზე. და კიდევ თქვენ ხართ აი ეს მისტიური ქალბატონი, მისტიური ქალბატონი, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ენერგიების და თვითონ ეს მისტიური ქალბატონი რომ აღმოჩნდება აი ამ სიტუაციაში, მაგრამ არა უშავს თქვენ უშველით საკუთარ თავს სამყაროს დახმარებით. აი ესე. აი ესეთი სიტუაცია. ნახეთ კიდევ გაორება თქვენი, თქვენი გაორება. ესეთ რა არის გონება რისთვის გვაქვს ადამიანებს, რომ ჩვენ გავაცნობიერო ჩვენი ნაბიჯები, ხო ესეა? რას ვაკეთებთ? ვისთან ვართ? რა ურთიერთობაში ვართ? რა საქმიანობაში ვართ? გონება უნდა მართავდეს სხეულს, ხო? წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ დავკარგავთ სხეულს და დარჩება მარტო ჩვენი სული და გაფრინდება წაში, ხო ესეა რა? ამიტომ გონება მართავს ჩვენ სხეულს. სიტუაციიდან გასვლა, ვის ვუშვებთ ჩვენ ცხოვრებაში, ვის ცხოვრებაში შევდივართ, რა ურთიერთობაში შევდივართ. სამყარომ ჩვენ ასე შევქმნა, რომ ჩვენ გადავურჩეთ, ჩვენ გადავარჩინოთ ჩვენი სხეული, ჩვენი სხეული, ჩვენი სულის აზარი, ჩვენი გონებით და არ უნდა მივცეთ ბევრის უფლება, გესმით? არ უნდა მივცეთ ბევრის უფლება. აი თუნდაც უბრალო მაგალითს მოგიყვანთ, როცა ღამის კლუბში შედის ახალგაზრდა, გინდა ვაჟი, გინდა გოგონა, ხო? მან უნდა იცოდეს უკვე იქ რა ხდება, რომ ვინმემ არ შეაცინოს, ვინმემ წამალი არ მიაწოდოს, ვინმემ ის არ გააკეთოს, ვინმემ ეს არ გააკეთოს. მან უნდა იცოდეს, უნდა იმუშაოს გონებამ, უნდა იმუშაოს, სად დგავ ნაბიჯებს, რა სიტუაციაში დგავ ნაბიჯებს, აი ეს უნდა იცოდეს. და ამის საშუალებას გვაძლევს გონება. ასე რომ შემოკარგებო, სანამ გადადგავთ ნაბიჯებს, გამოძრავეთ თქვენი გონება. ამისათვის საჭიროა გამოცდა, განსაცდელი, სამყაროს მიერი გაკვეთილი. თუ ეს გაკვეთილი არ გვექნება გავლილი, მაშინ სულ უფრო და უფრო მეტი მცდარი ნაბიჯები გვექნება. ამიტომ კარგია ეს ნაბიჯები. კარგი, აი ეს განსაცდელი კარგია თქვენთვის, იმიტომ რომ სხვა დროს ასეთ შეცდომას უბრალოდ აღარ დაუშვებთ. ასეთ შეცდომას აღარ დაუშვებთ. მოკლედ შემოკარგებო, აი ესეთი მფარველი ანგელოზი ყავთ თქვენ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. მომწერეთ თქვენი შთაბეჭდილება, რამდენად მოგეწონათ ახალი ორაკული. შეიძლება ვიღაცას შეეშინდა კიდევაც, რომ დაინახა ესეთი გამოსახულებები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ზუსტია, ძალიან ნაღდია და ძალიან მართალია. ადამიანების აზრებს პირდაპირ მაწვდის აი ეს ორაკული და ძალიან მისტიურია კიდევ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯოთ და თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი და მშვიდობიანი უახლოესი სამი თვე ქონოდეთ ჩემო მეგობრებო. იმოქმედეთ გონებით და აკონტროლეთ თქვენი ნაბიჯები. მომავალ შეხვედრამდე.